საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დღეს ოთარი ოსელიანის ფილმის გიორგობის თვე 50 წლის საიუბილეო თარიღს აღნიშნავენ. მუზეუმში მისულ დამთვალიერებელს შესაძლებლობა ექნება იხილოს ფილმის კადრირების ორიგინალური ნიმუშები, რომელსაც თან ერთვის თავად რეჟისორის მინაწერები. ამასთან ერთად დღეს პირველად გამოიფინება ოთარი ოსელიანის პირად არქივში დაცული სხვადასხვა წლებში შესრულებული 50 გრაფიკული ნამუშევარი. გამოფენის ორგანიზატორია საერთაშორისო კინოფესტივალი კინოვინო. ღონისძიება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დღეს საღამოს 5 საათზე დაიწყება.